ისმენთ? კი ბატონო. არა. აი ეს სარჩენო. ამა წლის 27-29 მაისს თბილისში გლანის მასივის მესამე ამ მიკრორაიონის 21 და 22 კორპუსის შორის არსებულ დეპოში გამართული იყო სახარებისეულ ქრისტიანთა რელიგიური ჯგუფის მშვიდობიანი სამოქალაქო შეკრება, რომლის მიზანი იყო სახარებისეული რწმენის გავრცელება მოქალაქეთა შორის. ამ შეკრებებს ვატარებდით 3 წლის განმავლობაში საღამოს საათებში და მასში მონაწილეობას იღებდა დაახლოებით 80-მდე მოთხოვნე და მხარდამჭერ. 28 მაისს გლანის რაიონის პოლიციის თანამშრომლებმა უხეშად შეაწყვეტინეს შეკრება. იმავე საღამოს გლანის რაიონის პოლიციის სამმართველოში სამართლოს უფროსის პირველი მოადგილის შალვა უხათისა და სისხლის სამართლის სამგრელოს უფროსის მაიორის გივი ეკიზაშვილის მიერ დაკითხულნი იქნენ ეკლესიის ხუთესი ზაალ ტყეშელაშვილი და მისი მეუღლე ნინო ტყეშელაშვილი, რომელთაც დააწერინეს ახსნა-განმარტება მათი აღსარებულის შესახებ. 29 მაისს გლანის მასივის მესამე მიკრორაიონის 23 კორპუსის ეზოში საღამოს 6 საათისათვის შეკრება გაკეთდა. დაახლოებით ნახევარი საათის შემდეგ გლანის რაიონის პოლიციის ორმა თანამშრომელმა უხეშად და დამცინავი სიტყვებით გალობა შეაწყვეტინა ჯგუფს. მათ ზაალ ტყეშელაშვილს კატეგორიულად მოსთხოვეს განყოფილებაში წაყოლა. მცირედი საუბრის შემდგომ პოლიციის თანამშრომლები წავიდნენ და შეკრება კვლავ გაგრძელდა. დაახლოებით 20 წუთის შემდეგ ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე ხალხში შემოიჭრა გლანის რაიონის სისხლის სამართლის სამგრელოს უფროსი მაიორი გივი ეკიზაშვილი, მან საუბარი შეაწყვეტინა ზაალ ტყეშელაშვილს, ხელიდან გამოსტაცა მიკროფონი და ყვირილი დაემხრა შემდეგი სიტყვები: ვიღაც წარმართი ხარ, მოცილდი აქედან, ატყუილებ ხალხს, მე შენ გიჩვენებ ზევს. შემდეგ მიუბრუნდა მის მეუღლეს და დაუწყო ყვირილი: შეუგნებელო შენ წადი, მოცილდი აქედან, დაგხოცავ სულ ყველას. შემდეგ მდგომარეობიდან გამოსულად ლანძღვა დაუწყო მელს და გარშემოკრიბულ ხალხს. ხელით შეეხო ხუცესის მეუღლეს. მიწაზე დაანაცხა მრევლის ერთ-ერთი წევრი, 60 წელს მიტანებული ქალბატონი. იმუქრებოდა იარაღის გამოყენებით. მას ხალხის ლანძღვასა და ცემაში შეუერთდა მართლმადიდებლური ეკლესიისაგან განკვეთილი მღვდელი ბასილი, უფრო მოგვიანებით გლანის რაიონის პოლიციის სამართლოს უფროსი თამაზ დავითაშვილი. ზაალ ტყეშელაშვილი იძულებული გახდა შეკრებილთათვის მოეწოდებინა დაშლისაკენ. მას შემდეგ რაც 25 ადამიანამდეღად დარჩა, პოლიციის თანამშრომლებმა დაიწყეს ზაალ და ნინო ტყეშელაშვილების შევიწროება. მათთვის შეუძლებელი გახდა საკუთარი მანქანით წასვლა. ამიტომ ისინი 20 თანამოაზრის თანხლებით ფეხით გაუყვნენ გზას მეტრო ახმეტელის მიმართულებით. დაახლოებით 20 წუთიანი მსვლელობის შემდეგ მესამე მიკრორაიონის მესამე ბ კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე მათ გზა გადაუკეტა პოლიციის სამმა მანქანამ და ძალით სცადა ზაალ ტყეშელაშვილის აყვანა. დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში 10-12 პოლიციელი მთელი დაუნდობლობით არბევდა მათ, არიდობდნენ ქალებს, სცემენ ეკლესიის ხუცესი. რადგან შექმნილმა ხმაურმა მიიპყრო კორპუსის მცხოვრებთა ყურადღება, პოლიციელები იძულებულნი გახდნენ მიმაულიდნენ. ამდენად, გლანის რაიონის პოლიციის თანამშრომლების მიერ დარღვეული იქნა უფლებები, რომელთაც ითვალისწინებს საქართველოს კონსტიტუციის მე-19 მუხლის მეორე ნაწილი. დაუშვებელია ადამიანის დევნა სიტყვის, აზრის, აღმსარებლობის ან რწმენის გამო, აგრეთვე მისი იძულება გამოთქვას თავისი შეხედულება მათ შესახებ. და კონსტიტუციის 25 მუხლის პირველი ნაწილი. ყველას გარდა იმ პირებისა, რომლებიც არიან სამხედრო ძალების, პოლიციისა და უშიშროების სამსახურის შემადგენლობაში, უფლება აქვთ წინასწარი ნებართვის გარეშე შეიკრიბოს საჯაროდ და უიარაღოდ როგორც ჭერქვეშ, ისე გარეთ. და ასევე კანონი საქართველოს კანონი შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ. ამ შემთხვევაში პოლიციის თანამშრომლები მოქმედებდნენ პირადი შეხედულებებით, ისინი ყველაზე მიუღებელი საშუალებებით არბევდნენ დემონსტრაციას, პირად რელიგიურ მოტივებზე დაყრდნობით. ყოველივე ზემო აღნიშნულიდან გამომდინარე, ვითხოვთ განიხილოთ სარჩელი და აღადგინოთ ჩვენი კანონიერი უფლებები. ჩვენ ამ შემთხვევაში ვითხოვთ გლანის რაიონის პოლიციის მიერ განხორციელებული უკანონო მოქმედების შეფასებას სასამართლოს მხრიდან, როგორც უკანონობის ფაქტისას, შემდგომ ვითხოვთ განიხილოთ ჩვენი სარჩელი. კანონის შეკრებებისა და მანიფესტაციების საფუძველზე და თუ ამ კანონის მოთხოვნათა დარღვევით მოქმედებდა ამა წლის 29 მაისს გოდანის რაიონის პოლიცია, აღიარონ ეს სასამართლომ აღიაროს ეს მოქმედება უკანონოდ, ხოლო თუ პროცესის მსვლელობაში გაირკვევა, რომ ადგილი ჰქონდა სისხლის სამართლის კანონის დარღვევას, მაშინ სასამართლომ შესაბამისი ზომები მიიღოს სისხლის სამართლის საქმის აღდგენის თვალსაზრისით. ასე არა მოვიკითხე მოსარჩენების. ყველა არის რა. შემოსგა თუ არ შემოსგა, მაგრამ მე მგონი რომ ყველა მაშინ უნდა მოვიკითხო მე, იმიტომ რომ ყველა ვინც ხელს აწერს ამ.